მოგესალმებით, მე გახლავარ დიმიტრი არაბიძე. ჩვენი ამ ვიდეოს თემა არის ოთხკუთხედები. წარმოგიდგენთ რამოდენიმე ამოცანის გარჩევას ამ თემაზე. ამ ვიდეოში ამოცანები გარჩეულია ვაბერიძის მეორე ნაწილიდან 2018 წლის გამოცემიდან. პირველი ამოცანა ნომერი 551. პირობა არის ასეთი: ABCD პარალელოგრამში BDD კუთხის ბისექტრისები AC დიაგონალს კვეთენ K და L წერტილებში, რა ოთხკუთხედი იქნება BKDL. შემოთავაზებულია ვარიანტები და დავასაბუთოთ მოკლედ, რომ ეს ოთხკუთხედი არის აუცილებლად პარალელოგრამი. მაშ მოცემული გვაქვს ABCD პარალელოგრამი. და BDD კუთხის ბისექტრისები AC დიაგონალს კვეთენ K და L წერტილებში. რა ოთხკუთხედი იქნება BKDL? პარალელოგრამში დიაგონალს თუ გავატარებთ, მიიღება ორი ტოლი ABC და AD CDA სამკუთხედები, მაშასადამე ეს ნიშნავს, რომ მათი ბისექტრისებიც ტოლი იქნება. მოდი დავასაბუთოთ აგრეთვე, რომ ეს BK და DL წფეები არიან პარალელურები. პარალელოგრამის მოპირდაპირე კუთხეები ტოლია, თქვათ ისინი არიან 2 ალფა და 2 ალფა, შესაბამისად ბისექტრისები მოგცემენ ალფა, ალფა, 4-ვე ეს კუთხე იქნება ალფა. თუ გავაგრძელებთ BK ბისექტრისას AD მონაკვეთის T წერტილში გადაკვეთამდე, ნახავთ, რომ T კუთხეც მიიღება ალფა, რადგან ATB და TBC შიგაჯვარედინი კუთხეები არის. ხოლო აი ამ T კუთხეს და ADL კუთხის ტოლობა, რადგან 2V ალფა არის, კი ნიშნავს BK და DL წფეების პარალელურობას. რადგან შესაბამისი კუთხეები ტოლი არის. BK და DL აგრეთვე ტოლი მონაკვეთები იყო და მაშასადამე BK DL ოთხკუთხედში ვიღებთ, რომ ორი მოპირდაპირე გვერდი ამ ოთხკუთხედის არის თან ტოლი, თან პარალელური, რაც ნიშნავს მის პარალელოგრამობას. BK DL ოთხკუთხედი პარალელოგრამია. შემდეგი ამოცანა არის 555, რომლის პირობა არის ასეთი. მართკუთხედის წვეროდან დიაგონალზე დაშვებული მართობი დიაგონალს ყოფს 1:3-თან შეფარდებით. მოდით პარალელურად დავხაზავ ნახასაც. 555. მოცემულია მართკუთხედი. და ერთ-ერთი წვეროდან დიაგონალზე დაშვებული მართობი. თქვათ, AC დიაგონალზე B წვეროდან დაშვებული მართობი BK ყოფს მას 1:3-თან შეფარდებით. თქვათ, AK და CK მონაკვეთები იყოს 1x და 3x. დიაგონალების გადაკვეთის წერტილიდან დიდ გვერდზე დაშვებული მართობის სიგრძეა 3.2. გავატაროთ მეორე დიაგონალიც BD. მათი გადაკვეთის O წერტილიდან დიდ გვერდზე დაშვებული O, თქვათ, T მართობი არის 3.2 და ამოცანა გვთხოვს ვიპოვოთ დიაგონალის სიგრძეს. Ну, AC ან BD უნდა ვიპოვოთ. მართკუთხედის ორივე დიაგონალი აუცილებლად ტოლია და ისინი თან გადაკვეთის წერტილი თანაბრად იყოფიან. ეს კი ნიშნავს ასეთ რამეს, რომ AO, CO, BO და DO 4-ვე მონაკვეთი უნდა იყოს 2x. მაშ ვიღებთ ესეთ რამეს: BO და DO არის 2x, CO რჩება 2x, OA-ც 2x. ეს კი ნიშნავს, რომ OK არის, OK რჩება x. და დავაკვირდეთ აი ეგეთ რამეს: სამკუთხე BKO-ს, BKO მართკუთხა სამკუთხედში, KO კათეტი არის BO ჰიპოტენუზის ნახევარი, რაც ნიშნავს, რომ ეს არის 60 გრადუსიანი მართკუთხა სამკუთხედი. ანუ O კუთხე, დიაგონალებს შორის კუთხე არის 60 გრადუსი.
კუთხე AOD იქნება 120 გრადუსი და იგი თან ტოლფერდა. მათ გატარებული OT სიმაღლე ბისექტრისაც იქნება, ანუ კუთხე TOD დარჩება 60 გრადუსი. და უკვე თუ გადავალთ აი ამ OTD სამკუთხედზე, სამკუთხედი OTD-ში OD ჰიპოტენუზა უნდა იყოს OT კათეთზე ორჯერ დიდი, ანუ 6.4, ხოლო დიაგონალი უკვე ორჯერ OD უნდა იყოს, ანუ ორჯერ OD 2 გამრავლებული OD-ზე, რაც არის 12.8. მოკლედ ამ არტკუთხედის დიაგონალი არის 12.8. შემდეგი ამოცანა არის 5.59. რომლის პირობაც არის ასეთი. ტოლფერდა მართკუთხა სამკუთხედში ჩახაზულია მართკუთხედი. მოდი თან დავიწყებ ხაზას. 5.59. ტოლფერდა მართკუთხა სამკუთხედში. კარგია, ABC ტოლფერდა მართკუთხა სამკუთხედში. მოდი აქაც მოვნიშნავ, რომ 45 გრადუსია. ჩახაზულია მართკუთხედი. თქვათ, მისი წვეროები იყოს M, N, K, T. აქ ექნება 90 გრადუსი და მოკლედ მართკუთხედია ეს, 4-ვე გვერდი, 4-ვე კუთხე არის 90 გრადუსი. მისი ორი წვერო ჰიპოტენუზაზე მდებარეობს, დანარჩენი ორი კი კათეტებზე. რას უდრის მართკუთხედის გვერდები, თუ ისინი ისე შეეფარდება ერთმანეთს, როგორც 5-2? თქვათ, მათი აი ეს გვერდები ისე შეეფარდებიან ერთმანეთს, როგორც 5-2, აქ განსახილველი იქნება მეორე შემთხვევაც და ეს თქვენთვის მომინდია პირიქით MT2X-ი რომ იყოს და MN5X-ი, ის შემთხვევა დამოუკიდებლად დაასრულეთ. უნდა ვიპოვოთ გვერდები, ანუ როგორმე უნდა შევძლოთ და ვიპოვოთ X-ი, რომ მეორე 2-ზე და 5-ზე გავამრავლოთ, თუ ცნობილია, რომ თავდაპირველი მართკუთხა სამკუთხედის AB ჰიპოტენუზა არის 45. თუ დავაკვირდებით KTA სამკუთხედს, იგი არის მართკუთხა 45 გრადუსიანი, ანუ ტოლფერდა. და თუ კი AS გვერდი KT არის 2X, AT გვერდიც იქნება 2X და ანალოგიურად BM მონაკვეთიც იქნება 2X. მთლიანი AB დაგროვდება 9X, რაზეც ვიცოდით, რომ იყო იგი სიგრძით 45, ესე იგი X-ი უდრის 5. და მაშასადამე მიიღება, რომ მართკუთხედის გვერდები 5x არის 25 დიდი გვერდი, ხოლო 2x არის 10. მეორე შემთხვევაში მიიღება სხვა პასუხები. შემდეგი ამოცანა არის 5.71. სანამ 5.71-ზე გადავიდოდით, მოდით აი ესეთი ამოცანა გავაკეთოთ. პარალელოგრამში ABCD პარალელოგრამში რომ ავიღოთ AD და CD გვერდების შუაწერტილები, ვთქვათ K და P და ბეწერო რომ შევაერთოთ ამ წერტილებთან. აქ შუაწერტილებია. მაშინ თურმე ეს BK და BP მონაკვეთები AC დიაგონალს აუცილებლად სამტოლ ნაწილად გაყოფენ. მოკლედ დავამტკიცოთ, რომ AM M, N და N, C მონაკვეთები სამივე ერთმანეთის ტოლი იქნება და ეს გამოგვადგება ეს ფაქტი შემდეგურ ამოცანაში. გავატაროთ პარალელოგრამის მეორე დიაგონალი BD. თქვათ, დიაგონალები გადაიკვეთებიან ოწერტილში, როგორც ვიცით, პარალელოგრამის დიაგონალები იყოფიან თანაბრად. და მოდით ორტოლ ნაწილად იყოფიან და მოდით OA მონაკვეთიც და OC მონაკვეთიც ორივე 3x-ით აღვნიშნოთ. თუ დავაკვირდებით ABD სამკუთხედს, ამ სამკუთხედში BK მედიანა, AO მედიანა, ესე იგი მედიანები უნდა გაიყვნენ ორი ერთთან შეფარდებით. ეს კი ნიშნავს, რომ MO X-ი უნდა იყოს, AM 2X. და ანალოგიურად BDC სამკუთხედში CO მედიანა, BP მედიანა და N წერტილით CO მედიანა უნდა გაიყოს ორი ერთთან შეფარდებით. და რადგან OC 3X იყო, ესე იგი ON X-ი NC კი 3X უნდა იყოს.
რაც გვაძლევს უკვე ამის თქმის უფლებას, რომ am მონაკვეთიც 2x-ია, mn მონაკვეთიც 2x-ია და nc მონაკვეთიც აქ 2x-ი უნდა მეწეროს, nc მონაკვეთიც 2x-ია, რაც ნიშნავს, რომ სამივე ეს მონაკვეთი არის თანაბარი. მათი სამივე სიგრძე არის 2x. ეხლა ეს ფაქტი გამოგვადგება შემდეგ ორ ამოცანაში. 5:71. არის ასეთი ამოცანა. ABCD რომში B კუთხე 120 გრადუსია. რაც ნიშნავს, რომ A კუთხე არის 120 გრადუსი. რაც ნიშნავს, რომ A კუთხე არის 60 გრადუსი. განსაზღვრეთ ბლაგვი კუთხის წვეროდან, ანუ B წვეროდან გავლებულ სიმაღლეებს შორის მოთავსებული დიაგონალის მონაკვეთი, თუ AC არის 21. მაშასადამე B წვეროდან გატარებულია სიმაღლე BK AD-ზე და BP CD-ზე და უნდა გავიგოთ AC მონაკვეთის რა ნაწილი დარჩება ამ სიმაღლეებს შორის. მოკლედ ვეძებთ MN-ს, თუ თლიანი AC სიგრძე არის 21. თუ დავაკვირდებით ABD, რომელიც ნებისმიერი რომბის შემთხვევაში არის ტოლფერდა სამკუთხედი, აქ თან არის 60 გრადუსიანი კუთხით. ესე იგი ABD სამკუთხედი არის ტოლგვერდა სამკუთხედში, რომ ტოლგვერდა სამკუთხედში სამკუთხედი, რომლის სიმაღლე ამავდროულად მედიანაცაა. მაშასადამე AK და KD ტოლი მონაკვეთებია. იგივე მიზეზით DP და PC-ც ტოლი მონაკვეთებია და მაშასადამე გვაქვს წინა შემთხვევა, რომ B წვერო შეერთებულია AD და CD მონაკვეთების გვერდების შუაწერტილებთან და ამ დროს ვიცით, რომ MN მონაკვეთი თლიანი AC დიაგონალის მესამედი ჯდება, ანუ ამ შემთხვევაში MN-ი იქნება 7. შემდეგი 5:72, ნომერი 5:72-ც ამ იდეაზე დაფუძნებული ამოცანაა. აქაც მოცემულია ABCD რომბი. B-წვეროდან გავლებულია BM და BN მონაკვეთები, რომლებიც AD და DC გვერდებს შუაზე ყოფენ. BM და BN მონაკვეთები. გასაგებია, რომ უკვე აქაც იგივე იდეა. ამ მონაკვეთების AC დიაგონალთან გადაკვეთის წერტილებია K და L-ი. და თხოვენ ვიპოვოთ KL-ი, თუ მთლიანი AC დიაგონალია 15. ნუ, გასაგებია, რომ KL-ი იქნება 5 ტოლი. შემდეგი არის 5:75. ტოლფერდა სამკუთხედის ფერდისადმი გავლებული მედიანის სიგრძე 30-ია და ფუძესთან ადგენს 30 გრადუსს. მას მოცემული გვაქვს ტოლფერდა სამკუთხედი, რომლის ფერდისადმი გავლებული მედიანა, თქვათ AM-ი სიგრძით 30-ია და აგრეთვე იგი ფუძესთან ადგენს 30 გრადუსს. ამოცანა გვთხოვს ვიპოვოთ ფუძეზე დაშვებული სიმაღლე, B-დან დაშვებული სიმაღლე, BK. დაუშვათ M წერტილიდანაც სიმაღლე, ვთქვათ ეს სიმაღლეა BMT და დავაკვირდეთ AMT სამკუთხედს. AMT სამკუთხედი არის 30 გრადუსიანი მართკუთხა, ანუ 30 გრადუსის წინ მდებარე MT კათეტი უნდა იყოს AM ჰიპოტენუზის ნახევარი, ანუ 15. ახლა გავატაროთ B-დანაც სიმაღლე, ის მონაკვეთი, რომელსაც ვეძებთ, BK, და ახლა უკვე დავაკვირდეთ სამკუთხედ BKC-ს. BKC-ში MT
შუახაზია. რაგან იგი ბეკას პარალელურია და ერთ-ერთ გვერდ შუაზე ყოფს. მაშასადამე MT უნდა იყოს ბეკას ნახევარი. MT უნდა იყოს ბეკას ნახევარი როგორც შუახაზი და თუ კი MT უკვე მიღებული გვაქვს რო არის 15, ესე იგი BK არის 30 სანტიმეტრი. მიაქციეთ ამ ამოცანაში ყურადღება იმას, რომ ეს ამოცანა იყო მოცემული, რომ იყო ტოლფერდა AB უდრი და BC-ს. AB და BC სამკუთხედის ტოლი გვერდები იყო და ეს პირობა ამ ამოცანაში არ გამოგვიყენებია და მართლაც არ არის საჭირო. შემდეგი არის ამოცანა ნომერი 5-68. ხუთი 68. ტრაპეციაში ფერდები ცირე ფუძის ტოლია. მაშინ ესეთი ამბავი. ფერდები ცირე ფუძის ტოლია. ესე იგი, ორივე ფერდი ცირე ფუძის ტოლია, ესე იგი თან გვაქვს ტოლფერდა სამკუთხედი. დიაგონალი ფუძესთან ადგენს 30 გრადუს. უნდა ვიპოვოთ ტრაპეციის კუთხეები. კუთხე CAD და კუთხე ACB შიგა ჯვარედინი კუთხეებია, ესე იგი აქაც 30 გრადუსია და ABC სამკუთხედი ტოლფერდაა. ეს ნიშნავს, რომ აქაც 30 გრადუსია. მაშასადამე ტრაპეციის A კუთხე 30 გრადუსი 60 გრადუსია, ორჯერ 30 და ამდენივია კუთხე D-ც, რადგან ტრაპეციაზე უკვე ვთქვით, რომ იგი ტოლფერდაა, ხოლო B და C კუთხე კი დარჩება 120 გრადუსი. უნდა გახსოვდეთ ამ ამოცანაში ესეთი ფაქტი, რომ თუ ტრაპეციაში AC დიაგონალი წარმოადგენს A კუთხის ბისექტრისას, მაშინ ABC სამკუთხედი აუცილებლად ტოლფერდაა. ხოლო თუ ტრაპეციაში AC დიაგონალი წარმოადგენს C კუთხის ბისექტრისას, მაშინ ADC სამკუთხედი არის აუცილებლად ტოლფერდა. მოკლედ, ეს გახდათ ამ ვიდეოს ბოლო ამოცანა. დღეს კიდევ სხვა ამოცანების გარჩევასაც შემოგთავაზებთ სხვა ვიდეოში. მადლობთ ყურადღებისთვის.